დაახლოებით 7 ნახევარზე გამთენი ისხანს 112-დან შემოვიდა შეტყობინება, რომ ბარათაშვილის ქუჩაზე საცხოვრებელ სახლს ეკიდა ცეცხლი. გაშვებული იქნა ერთი ბრიგადა. როდესაც მივიდა ბრიგადა დანიშნულების ადგილზე, მოგთხოვენ, რომ გვითხრენ, დაგვირეკენ, რომ დიდი ცეცხლი იყო და მეორე მანქანაც გაგვეშვა. გაუშვით მეორე მანქანაც, დაახლოებით 5 მანქანა წყალი დაჭირდა ცეცხლის ჩაქრობას. სავარაუდოდ მიცვალებული უნდა ყოფილიყო. დაახლოებით საათ-საათნახევრის მუშაობის შემდგომ უკვე აღმოაჩინეთ მიცვალებული 98 წლის ქალბატონი თამარ ბარათაშვილი, რომელიც გარდაცვლილი იყო. მიზეზებზე სავარაუდოდ ამ სახლში დენის გაყვანილობა არ ყოფილა, მაგრამ შეშიდან მოხდა, ფეჩიდან მოხდა ხანძრის გაჩენა. მოხდა ესეც სავალალო ფაქტი. კარგი, სახელი გვარი ტიტული მაინც თქვენ გადასაგზავნი იყო. სახანძრო სამაშველო სამსახურის უფროსი ახალბერ ხეცურიან. მადლობა.